საკრებულოს წინ მშენებარე კორპუსის ღობეზე ირაკლი ჩავლეიშვილის პლაკატების გარდა ყველა პოლიტიკური პარტიის საარჩევნო პლაკატები შავადაა გადაღებული. პარტია ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ირაკლი თავართქილაძე აცხადებს, რომ საკრებულოს თავმჯდომარე სამსახურეობრივ უფლებამოსილებას ბოროტად იყენებს და მოუწოდებს თანამდებობიდან გადადგეს. მისივე მტკიცებით ბრძანება ირაკლი ჩავლეიშვილმა პირადად გასცა. დღესვე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა აღნიშნულ ტერიტორიაზე თავიანთი პლაკატები ხელმეორედ გააკრეს და მმართველი გუნდი უთანასწორო წინასაარჩევნო გარემოს შექმნაში დაადანაშაულეს. ბრალდებას აბსურდულს უწოდებს კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ირაკლი ჩავლეიშვილი. მისი თქმით, მხარდამჭერებმა პლაკატები შეცდომით გააკრეს, რადგანაც არ იცოდნენ, რომ ძველი ბათუმის ტერიტორიაზე პლაკატების გაკვრა აკრძალული იყო. ძველი ბათუმის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ირწმუნება, რომ პლაკატებს ხვალამდე ჩამოხსნიან. მერის მშენებარე შენობაზე, რომელზეც რეალურად უფლებამოსილება და მშენებლობის ნებართვა გაცემული აქვს ამჟამინდელ საკრებულოს თავმჯდომარეს, მან მოითხოვა სამშენებლო ბანერებზე მხოლოდ ექსკლუზიურად მისი პლაკატების გამოფენის. თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, რომ ყველა საარჩევნო სუბიექტის პლაკატი არის ან დაზიანებული, ან შავად გადაღებული, არა მხოლოდ ჩვენი პარტიის, და ეს არის, მე ვფიქრობ, რომ თანამდებობის ბოროტად გამოყენება საკრებულოს ამჟამინდელი თავმჯდომარისა და მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის და მე მას მოვუწოდებ, რომ წინასაარჩევნო პერიოდში გადადგეს. დღესვე დაიწყება ამ პლაკატების ჩამოხსნა, იმიტომ რომ კანონი ყველასთვის ერთი უნდა იყოს, ისევე როგორც ჩემთვის, ასევე სხვა დანარჩენი ამ ეს ადამიანებისთვის, ვინც კენჭს იყრის. ასე რომ აქ მე პრობლემას ვერ ვხედავ. ეს მათგან იყო დაწყებული, ამათმა დაინახეს, რომ პლაკატები გაკრული იყო და გააკრეს, რაც ჩემის აზრით კანონდარღვევაა, ამიტომ ამ ლაფსუსს ჩვენ გავასწორებთ.